მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News. Სოლიდარობა მზია მაღლობელს და ყველა სინდისის პატიმარს. პროევროპულ აქციებზე 5,000 ლარიანი ჯარიმა 17 ჟურნალისტს დაიკისრა. ინფორმაციას მედიის ინფორმაციის და სოციალური კვლევის ცენტრი ავრცელებს. ამავე წყაროს ცნობით 2024 წლის 28 ნოემბრიდან დღემდე პროევროპულ აქციებზე მედიის წარმომადგენლების უფლებების დარღვევის 157 შემთხვევა დაფიქსირდა. ამავე წყაროს ცნობით 24 რეპორტიორი ერთზე მეტჯერ დაშავდა და დაუზიანდა ტექნიკა, ან და დაშავდა ფიზიკურად, დაჯარიმდა ან საქმე აღიძვრა მათ წინააღმდეგ. დღეს ქართული ჟურნალისტიკის დღეა. ხელოვნური ინტელექტის მიერ გენერირებული, გადამოწმებული და სანდო წყაროებზე დაყრდნობით მომზადებული ახალი ამბების ნახვა ქართულ ენაზე უკვე შესაძლებელია. AI News G ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის პროექტია, რომელიც ქართულ დეველოპერებთან კოლაბორაციით შეიქმნა. ამ პლატფორმაზე თქვენ ნახავთ ხელოვნური ინტელექტის მიერ მსოფლიოს ყველაზე სანდო და პოპულარულ მედიებზე დაყრდნობით მომზადებულ ქართულ ენაზე ხელმისაწვდომ მედია პროდუქტს. ქართული ჟურნალისტიკის დღეს გადავწყვიტეთ, საჯარო გაგვეხადა ის პირველი მედია პლატფორმა, რომელიც ხელოვნურ ინტელექტს იყენებს სრულად მედია მასალების, კარგი ჟურნალისტური მედია მასალების ხელმისაწვდომობისთვის. ეს არის AI News G, რომელიც ჩვენ ერთად მომამზადეთ. ეს პლატფორმა ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით ყველაზე სანდო მედიებიდან, რაც კი არის მსოფლიოში, ყველაზე საინტერესო ამბებს ნებისმიერ თემაზე, იქნება ეს კულტურა, მეცნიერება, პოლიტიკა, ეკონომიკა, ბიზნესი, ყველა სპორტიც ძალიან აქტიურად წერს, ყველა ამ თემაზე. მოიპოვებს ინფორმაციას, რაც უკვე დამუშავებული აქვს ძალიან სანდო მედია საშუალებებს, იცის, ცნობს ამ მედიებს, არ უკარგავს მათ შრომას, მიუთითებს მათ ავტორობას, ძალიან კარგ სტრუქტურირებას უკეთებს ქართულად, ასევე პოულობს ფოტოებს, რომელიც დაკავშირებულია ამ ამბებთან, ასევე ამ ფოტოების ავტორებსაც გაცნობთ და ისე აქვეყნებს თავად თვითონ ამ ვებგვერდზე და მასთან დაკავშირებულ სოციალურ მედია ანგარიშებზე ჯერჯერობით არ არის დამატებული საქართველოში შიგნით მიმდინარე ამბების ანალიზი, უბრალოდ საქართველოზე რამეს თუ წერს ვინმე მსოფლიოში, ამას გვიჩვენებს ჯერჯერობით, სწორედ იმიტომ, რომ ქართულ მედიასთან მიმართებით კარგად უნდა ვასწავლოთ შერჩევა შინაარსების და შემდეგ იქნება ესეც დამატებული, თუმცა ამ ეტაპზე მართლაც მსოფლიოში არც ერთი საინტერესო ამბავი არ გამოგრჩებათ, თუ კი მიაკითხავთ AI News G-ს. დაზიანებული და მოუწესრიგებელი სკვერი და მიმდებარე ტერიტორია გთავაზობთ სიუჟეტს სოფელ კლდეზე. ეს ახალციხის სოფელი კლდის შესასვლელში არსებული სკვერია. კარი, რომლის გავლითაც ამ ტერიტორიაზე მოხვდებით, ჩამოვარდნილია და იქვეა მიყუდებული. აქ წესით 7 სკამი უნდა იდგეს, თითოეულ მათგანში მერიამ 130 ლარი გადაიხადა. ტერიტორია მოუწესრიგებელია და მიმდებარე ინფრასტრუქტურა დაზიანებული. ეს კი საბავშვო ატრაქციონია, აქ წესით 2 საქანელა უნდა ეკიდოს. ამ ატრაქციონისთვის მერიამ 7,500 ლარი გადაიხადა. დაზიანებული ატრაქციონის ნაწილი ხეზეა მიყუდებული. აქვეა დაზიანებული ეგრეთ წოდებული აიწონა დაიწონაც, რომელიც თავდაპირველი დანიშნულების ნაცვლად სავარაუდოდ სკამის მოვალეობას ასრულებს. პროექტის მიხედვით მერიამ 2 საბავშვო ატრაქციონი იყიდა ჯამში 1100 ლარად, თუმცა მეორე ტერიტორიაზე აღარაა. ეს სკვერის მიმდებარე ძველი საფეხბურთო მოედანია, რომლის მოწესრიგებასაც მოსახლეობა უკვე წლებია ითხოვს. მათივე თქმით, ამ მოცემულობით მოედანზე თამაში შეუძლებელია. იგეგმება თუ არა სპორტული მოედნის და სკვერის მოწესრიგება, მერიიდან კითხვაზე პასუხის მიღებას ველოდებით. ჯამში ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიამ 2021 წელს სკვერისა და ატრაქციონების მოსაწყობად 75,000 ლარზე მეტი გადაიხადა. ინფორმაცია უწყებამ ჩვენს მიერ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის შემდეგ მოგვაწოდა.
მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით კლდეში და ივლიტაში სკვერის მოწყობისთვის მუნიციპალურმა ორგანომ ელექტრონული ტენდერის საშუალებით ხელშეკრულება შეპესა პროგრეს დაახლოებით 109,000 ლარზე 2021 წლის 3 სექტემბერს გაუფორმა. სატენდერო დოკუმენტის მიხედვით პროექტი სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განხორციელდა. ხელშეკრულების თავდაპირველი ვერსიით კომპანია სამუშაოები 2021 წლის 15 ნოემბერს უნდა დაესრულებინა. ჯამში დოკუმენტში 4 ცვლილება შევიდა. სამუშაოების ვადამ 9 დეკემბრამდე გადაიწია და ბიუჯეტი 100,400 ლარამდე შემცირდა. სკვერის მოწყობიდან 3 წელზე მეტი გავიდა. სახალხო დღესასწაულ ნოვრუზ ბაირამისადმი მიძღვნილი ღონისძიების ნაცვლად გარდაბნის მუნიციპალიტეტის მერია 150 აზერბაიჯანულ შეჭირვებულ ოჯახს სასურსათო ნობაც გადასცემს. ინფორმაციას გარდაბნის მერია ავრცელებს. ამავე წყაროს ცნობით ღონისძიება, რომელიც 19 მარტს უნდა გამართულიყო, ამინდის გაუარესების გამო აღარ გაიმართა. გარდაბნის მუნიციპალიტეტი ღონისძიების ორგანიზებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაახლოებით 29,000 ლარის დახარჯვას გეგმავდა და ღონისძიების ორგანიზება ტენდერში გამარჯვებულ კომპანია შეპესა ივენთიკას უნდა უზრუნველეყო. გასულ წელს ნოვრუზ ბაირამის ღონისძიება გარდაბნის მერიას 13,750 ლარი დაუჯდა. ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს TokTV-G და Facebook გვერდს TokTV. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.